ბრენდი საქართველო. ლევან კობერიძესთან ერთად. მოგესალმებით ზურფასო რადიო მსმენელებო. Tradițional, Orșabatobit, Eterșia, Cioeni Gadacema, Brandi Sakartuelo, emisii autorii de Zamhuani, Levan Goberize, da, Dres Chemtan Stumrataris, Iago Bitarișvili, Iago Swinis, Marnis Tampuznebeli, Alianța Interesu Adamiani, Adamiani Romelsac, Meupicroprom, Ertirti, Alianța Interesu. Casey როგორც ეძახიან უცხოურ სიტყვას, მაგრამ წარმატება აქვს მიღწეული თავისი საოჯახო მცირე მარნიდან გამომდინარე და მე მგონია რომ ძალიან ბევრმა თქვენთაგანმა მის შესახებ იცის, ან გაუგია, ან დაუგემოვნებია. Ეს არის ადამიანი, რომელმაც თავისი შრომით, თავის ოჯახთან ერთად შრომის საფუძველზე მოახერხა ის, რომ ესეთი მცირე მარანი, როგორასაც ჩვენ საოჯახო მარნებს ვეძახით, გახადა ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ბაზრებისათვის და ქვეყნებისათვის, როგორც არის არის ინგლისი, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის ქვეყნები, თვითონ მოგვიყვება ამაზე ბევრს. Მე მას ვთხოვე, რომ დღეს მოსულიყო ჩვენთან, რადგან ძალიან საინტერესოა მის გამოცდილებაზე საუბარი და ასევე საინტერესოა ვისაუბროთ იმაზე, თუ მცირე მარნების როლი რა შეიძლება იყოს ქვეყნის ბრენდინგისათვის, ქართული მეღვინეობისათვის, ეკონომიკისათვის, თითოეული ჩვენთაგანისათვის, არის ოჯახებისთვის, ვისაც ვინც ფიქრობს, რომ თავის მარანში ან კარმიდამოში რაიმე საინტერესო წამოიწყოს. Მადლობა მინდა ვუთხრა სხვათაშორის მთელი შემოდგომის განმავლობაში ვცდილობდი, რომ იაგო ყოფილიყო ჩემი სტუმარი, მაგრამ იმის გამო, რომ ძალიან ბევრი სამუშაო ჰქონდა ვენახში და კარამარტო თავის მარანში, აი მხოლოდ ეხლა შევძელით რაღაცა, რომ ის გამხდარიყო ჩვენი სტუმარი. Იაგო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის და მოდი დავიწყოთ საუბარი, რა შევეცადოთ, რომ ვისაუბროთ რა არის შენთვის შენი საქმე, რაღაც შევეცადოთ, რომ შენი წარმატების ფორმულაზეც ვისაუბროთ, თუ შეიძლება ესე ითქვას, ან უბრალოდ გაგვიზიარო შენ როგორ ფიქრობ, როგორ დაიწყე ეს ყველაფერი და სად გადის ზღვარი შრომასა და მერე შემდგომში აი ამ შრომის ნაყოფის მოწევას, მოსავლის მოწევას, ჭირნახულის მოწევას შორის შეიძლება ეს. Ი ბატონო, შევეცდები პირველ რიგში, მეც პირველად ვარ შენთან სტუმრად და მინდა მადლობა გადაგიხადო მოწევისათვის და მივესალმოთ შენ სპენელს და საერთოდ მადლობა ესეთ გადაცემას აკეთებ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ აი ამ საინფორმაციო სივრცეში რაც დღეს გვაქვს, მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. Მე თავს ვადენენ ძალიან საინტერესო დისკუსიები ახლა თქვენთან. Ну, рад შეხება ჩემს საქმიანობას. Ну, გარკვეულწილად უკვე ახსენე, რომ ეს მაინც არის ოჯახური მცირე მარანი, რომელიც ახლა როდესაც საუბარი წარმატებაზია, ჩვენ ხო არ არსებობს ასე თქვა წარმატების რაღაცა ჩამოყალიბებული ფორმულა მაინდამაინც, ხო? ეს ხო ძალიან ინდივიდუალურია, მითუმეტეს ჩემთვის, იმიტომ რომ ერთი არის როდესაც თუნდაც ამ წარმატების გზას ვიღაც დაგეგეგ მაქვს უკვე გამოცდილი ადამიანი ან ორგანიზაცია, რომელსაც უკვე გაუკეთებია რამდენიმე ესეთი და იმ გზას მიყვები. Და მაგრამ ჩვენ როდესაც 20 წლის წინ დავიწყეთ, მაშინ ეხლანდელი გადმოსახედიდან ძალიან დიდი ავანტიურა იყო, ჩემს მკითხვა, იმიტომ რომ ეხლა ბოთში ღვინის ჩამოსხმა მაშინ მხოლოდ დიდ საწარმოებში ხდებოდა და ესეც ცნობიერება ზოგადად ესე იყო, რომ თუ ღვინ ბოთში ღვინის ჩამოსხმა გინდოდა, რაღაც დიდი საწარმო უნდა ქონოდა. Და მაშინ აი ეს ამბიცია ქონოდა, რომ ასე ვთქვათ, ეს გაგეკეთებინა. საკმაოდ ისეთ უცნაურად გამოიყურებოდა და ბევრი ჩემი მეგობარიც კი უცნაურად უყურებდა ამ ყველაფერს. მაშინ ამდენიმე შევთავაზე კიდევ თუ ერთად გავაკეთოთ და არავინ ამაზე არ გამომყვა, იმიტომ რომ რაღაცა ეს უცნაურობა იყო იმ პერიოდისათვის, ხო? და მე თუ მკითხავ, ალბათ გარკვეული წირი წარმატება ზუსტად ამაში ციდო, იმიტომ რომ იმიტომ რომ ან გადმოსახედნა რასაც უყურებ, ეხლა მაშინ ვერ ვაცნობიერებდი ამას. 20 წელი გავიდა, ხო? ანუ კი, ჩემთვის ეს გავიდა და რაც ვენახი დავიწყე, ასე თქვა, ჩვენი მართულება რა იყო თავიდან, რომ რითი რატო ჩავთვალე ზოგადად საჭირო, არა იმიტომ რომ უბრალოდ ეს ერთხელ გავიღვიძე და ღვინონა ჩაომესხარო. ჩვენ ვენახი ქონა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და ძირითადად შემოსავლის წყარო ეს იყო და ჩვენ 20 წელზე უფრო მეტი ხანია და ახლობთ უკვე 24 წელია, რაც ეს ვენახი, ასე ვთქვათ, აი ორგანულ მიმართულებაზე გადავიყვანეთ.
Da, gwinda doar rom, aș gwinoț, aș tot pirveli organului gwinoț copeli gwinoț, romelit siahle gwinoț, mașina ar marta ceni bazon bazul, ești salamet postapsul la sipcisi tlienat. Da, picrobdiru, aș si knevoda, zalien sa intereso bazul, ești romelit sarari, pirvelia. Da, aș si gwinoț, aș tot cot, ești motivatorul, da, kide vis gwinoț, motivatorul, aș tot cot, am curzen suera prezveru, șevot, veru, ridit, solidit, han, cartofil, ze ham, quilize, da. Sakar mi damo, da, privatizacii, mi rebuli, aș tot cot, venahi, rad zgurgoda. Amitom, anu, da, izusta, trau axene, dro, sam șem tot, ce-am tu izdini, nici nu robo, conda, amitom rom. Mașinile smart sunt siahle, როგორც pataramarni, spot și runi, ceamus, masem, organului mimartule, bambio. Văd eu ce fac. Mașinile sunt categoria, როგორც aseti, e clar, როგორც are sire mare. Arar se bude. Arar se bude, da. Ce mă zic, paso, smenele, bo, minda, e tiram eu cu arod, sa ai mere ce ai șirat, guina, haos, homeda, market, ere, bogan, sa cu trebuie, twins, șirat lecție, se strebuie, homeda, sa interesul, signeps, kit, hulop, pe ori scoas, sa teoria, ai lurgi, okeanis, teoria, cartula, tacari, gamut, se mulizan, sa interesul, signia, rogurunda, i hot, hamami, bazarzi, ahali, nișis, șeknuis, tu al sa zrizit, e tiram eu minda, cu ai es adamiani, ia gubitari, juliari, socali, magaliti, sa cartueloși, cartul ადამიანმა რომელმაც ისეთი ნაბიჯი გადადგა სწორედ აი იმ ციკში რო კითხულობთ რომ ესე უნდა მოიქცეთო და იპოვოთ რაღაც ახალი ნიშა და შექმნათ ახალი კატეგორია თამამები იყოთ არ შეგეშინდეთ სხვები ამას რატო არაკეთებენ და მე რატო გავაკეთო და ასე შემდეგ აი ამ ადამიანს აქვს ეს გაკეთებული რეალობაში და პირველი ნაბიჯები გადადგა სწორედ აი ესე თამამად შევიდა იქ სადაც არავინ არ იყო მოდი ესე რო ვთქვა რა რეალურად და ეს მე მგონია რომ არის მე სულ ვამბობ ხოლმე რომ მისაბაძი თუ კი ვინმე უნდა იყოს ქვეყანაში უნდა იყოს ბოდიშ იაგო ხა შენ პირისპირ გაქეფე ხა ხალხისთან და სწორედ მაგრამ მომეცი ამის უფლება თუ შეიძლება იმიტომ რომ მართლა თუ ქვეყანაში თუ კი ვინმე უნდა იყოს მაგალითი მომავალი თაობებისთვის ახალგაზრდებისთვის როგორი უნდა იყოს რა უნდა იყოს ასე ვთქვათ მოტივაცია იმისთვის რომ ამ ქვეყანაში კარგი რამ შექმნა არის იაგო და არა მარტო იაგო მისი მსგავსი ადამიანები ვინც ესეთ რაღაცას აკეთებენ და მე ძალიან მინდა რომ ხშირად როდესაც არის ხოლმე საუბარი იმაზე რომ აბა რომ მე როგორი ბიზნეს სკოლებში და ასე შემდეგ აი ყოველთვის მე თვითონ ლექციებზე იაგოს მაგალითს ყვები ხოლმე და მინდა რომ ესეთი აი დღეს ვისაუბროთ იაგო ამაზე ცოტა ის შენ აი ეს ისტორიები ესე მოგვიყევი კარგად ისე რომ ჩვენ გავიგოთ რა იყო შენი ფილოსოფია რა იყო შენი სურვილი რა იყო შენი ხედვა რომ დღეს კიდე ვიღაცას რო გაუჩდება სურვილი მარანი იქნება თუ სხვა ესეთ არ შეეშინდეს და ცოტა თამამად შეეჭიდოს ესეთ საქმეს ბოდიშ გამიგწევთ ასე არა პირიქით პირიქით მადლობა და ეს ფაქტორი გადამწყვეტი იყო ჩემთვის და ზოგადად ჩემი საქმიანობისათვის იმიტომ რომ ხო ჩვენც ხომ მომხმარებლები ვართ, ხო? კი ბატონო. აი მე რატომღაცაა ეს ალბათ ეს ბევრი მინუსი მაქვს, მაგრამ ეს პლუსი მაქვს, რომ ყოველთვის რასაც თუ თვლი რომ რაღაც საქმე უნდა დავიწყო, უყურებ მომხმარებლის თვალით, ხო? აი მე რა შემთხვევაში დამაინტერესდება რაღაცა პროდუქტის სიტუაციაზე, რაც არ უნდა შეექმნა, ხო? და შესაბამისად მაშინაც ესე ვფიქრობდი, რომ აი მომხმარებლის თვალით არ არსებობს ესეთი პროდუქტი საქართველოში, მე მაშინ საერთოდ ექსპორტზე ვერც ვიფიქრებდი, საზღვარგარეთ საერთოდ არ ვიყავი ნამყოფი მაშინ. Მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ისეთი პროდუქტია რომელიც პირიქით გარეთ უფრო დიდი მოთხოვნილებაა და შემთხვევით მაშინ ხოიც საქართველოს პატარა ქვეყანაა და შემთხვევით მეგობრებმა დამირეკა რომ აი იტალიელები არიან ჩამოსული და რაღაცა ესეთი ტიპის ღვინოს ეძებენ საქართველოში და აი იქიდან დაიწყო ჩემი ექსპორტი. ერთხელ ხო ერთი არის რომ მარკეტინგულად შენ რაღაც რეკლამებს გეგმავ, ბაზარში შედი, ბაზარზე შედი ხარ ხოლმე. იტალიის ბაზარზე ჩემი შესვლა მარკეტინგით რაღაცა იმით, მაშინ წარმოუდგენელი იყო, ხო? და მეორე, როდესაც თვითონ მომხმარებელს აინტერესებს ეს პროდუქტი, არსებობს ამის ნიშა ბაზარზე და თვითონ ამ ბაზარს მიაქვს ეს, თვითონ ეს ბაზარი ეძებს ესეთ პროდუქტს. Ხო, მაგიტომაც გაჩნდა მერე ბევრი ახალი მარანი. აი ზუსტად ეს იტალია იყო პირველი ექსპორტი 2006 წელს. როდესაც გავიდა ექსპორტზე ესეთი ქართული ქვევრის ნატურალური ღვინო. ხო, მოდი პირდაპირ 2006 წელს მე ასე თუ ისე კიბერკვევი მეღვინეობის დარგში და 2006 წელს მინდა გითხრა, რომ მხოლოდ შეიძლება 1-2-3 დიდ საწარმოს ჰქონდა საცდელი პარტია, მოდი ესე ვთქვათ, აი ეს დეგუსტაციაზე გაგზავნილი, ისიც აი
colegialurat, ubralot, vinoga, aravin ar picrovda, namdulat vici, magdros, ase otkvat, exporti, Italia, Italia, bazarze, șesuli, cum o de ese otkvat. Nu, ehla, uprogaver cu Italia, bazar și vidre mașini, nu mașini, hoci în sau treba, mohta, ase otkvat, rotsat, mă uit în gasinges de ikve. Și mi-a spus că ați găsit un lucru, dar mi-a spus că am găsit un lucru, dar mi-a spus că am găsit un lucru, dar mi-a spus că am găsit un lucru. Și mi-a spus că am găsit un lucru, dar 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 mi-a spus că am găsit un Tumca, am avut dros, zalian cargi, șenkneli, eseti ragat, ahali produse, mirebuli, ria, arien, am istor sa zrisit, am azi didi, da s-o gata, am cartul Cueuris Ruinos, zalian didi ruli, tamașe Italia. Am es compania zalian cidro, tanam șrom, da slow food, dan, ic romel sari, soplu șezeri, didi gaerti, anebam. Jansari produktis da turnishi qovel 2 tselitsa chertselit qobda zalyan didi gonizeba da ik zalyan didi prezentatsia khona me arts viqa arts vers daves tsari mashin es qoldotsats kartuli 2 kartuli gino tsaiges da amas moqo ingliseli importiori da mere es nelnela ise agorda es aso vtkata es imetro saintereso iqo mat rato iqo saintereso khla gvinis meti ra aris ik kho magra chven shevdiodit ragatsa ganskhovebulit kho განსხვავებული ვაზისჯიშით, ურძნისჯიშით, განსხვავებული ტექნოლოგიით, რომელ ტექნოლოგიასაც აქვს თავისი ისტორია და ხშირ შემთხვევაში ისტორია ყიდის, ხო? რა იყო, რა შემთხვევითობა თუ ლოგიკა იყო ამაში და როგორ მოხდა, როგორ შედგა, მოდი ესე ვთქვა, აი ეს ფენომენი. Ხო, ალბათ ბევრი ფაქტორი იყო ერთმანეთს, ბევრი რამაცაც შეიძლება დამთხოვოდა, მაგრამ ეს რომ ყოფილიყო ერთი შემთხვევითობა არ გაგძლდებოდა. ეხლა თანამშრომლობთ იმ იტალიან იმპორტიორთან ამდენი წლების განმავლობაში სტაბილურად ის იმან უკვე სხვა იმავესთან, ვინც იმავესთან კი საინტერესოა და ჩვენც ძალიან უფრთხილდებით ასე ვთქვათ ეს ერთია ბიზნესი, მაგრამ მეორე ემოციური მხარე, ხო? ჩვენთვის ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ რაღაცა ჩემ გარკვეულწილად წარმატებასთან, ჩემ პირად ასე ვთქვათ, ემოციასთან ასოცირდება და მისთვის ყოველთვის განსაკუთრებული ფასიც არის და განსაკუთრებული ისაც, ხო? და აქედან გამომდინარე ეს დიდი ფაქტორი იყო, რატომ? იმიტომ რომ რაც ეღანო ახსენეთ, ჩემთვის როგორც მომხმარებლისთვის და იგივე ევროპული მომხმარებლისთვისაც რო შევხედოთ, აი რაღაც საინტერესო პროდუქტი ყოველთვის საინტერესო, ანუ რას გულისხმობ? დღესდღეობით მსოფლიო ღვინის ბაზარი არის ძალიან გაჯერებული. ძალიან ბევრი კარგი ღვინოა, მაგრამ ძალიან ბევრი ახალი ღვინის ქვეყანა მაინც ბაძავს, ასე ვთქვათ, აი ამ ევროპულ ტექნოლოგიას, ხო? ფრანგული ჯიშები, აი ქაური ტექნოლოგია, ასე ვთქვათ, და ბაზარი გახდა ძალიან თუ ხმამაღალი ნათქვამი არ იქნება, ბოდიშს მოიხდი, ერთფეროვანი, ხო? კარგი ღვინოებია, მაგრამ აი ჩვენ სადღაც რომ მოგზაურობთ, ასე ვთქვათ, რაც არ უნდა კარგ ქვეყანაში ვიყოთ, აი პირველი დღე ძალიან კარგია, მეორე დღე საინტერესოა, მაგრამ მესამე, მეოთხე ძალიან გავს, ერთ კარგია, მაგრამ ძალიან ერთფეროვანი ვით არის, რა, ასე ვთქვათ, რაღაცა ახალი განსხვავებული გინდა თითქოს, გინდა რომ განსხვავებული ჯიშიც გასინჯო, განსხვავებული ტექნოლოგია საინტერესო გაიგო რაღაცა. და აი ქართულ ღვინოს ეს აღმოაჩნდა მათთვის, რომ ანუ ჯერ ეს ერთი განსხვავებული ყურძნის ჯიშები, ხო? ჩვენ სულაც არ ვიძახთ, რომ მაინდამაინც ყველას უნდა ჯობდეს ეს ყურძნის ჯიში, მაგრამ არ იყო განსხვავებული, რომელსაც ჩვენ ისტორიასთან აქვს ძალიან დიდი კავშირი და ხას უსმენს ჩვენ ტრადიციას. ტექნოლოგია და ეს ტექნოლოგია ეხლა განსაკუთრებით პოპულარული ხდება დასავლეთის ბაზარზე ქარვისფერი ღვინო. ეს ქარვისფერი ღვინო თითქმის აი ბევრი მომხმარებლის უკვე ასოცირდება საქართველოსთან. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ევროპელი აკეთებს, ასე ვთქვათ, კანთან კონტაქტზე, რაც იწვევს ასე ვთქვათ ამ ფერს, აი რაღაცა საქართველოს მაინც ითვლება, რომ ამის სამშობლოდ ნამდვილად. რასაც ჭაჭაზე ასე ვთქვათ, ხო, რასაც ჭაჭაკლერძე დავარგება, დადუღება დავარგებას რო ვეძახი ჩვენ, ხო? და ესაც უკვე ნახეთ, თავისი ნიშაა, განსხვავებულია. კიდევ მეორე ცუძე კარგზე არ არის, ჯომზეც არ არის რა, აი განსხვავებულია უკვე. და ამას ემატება უკვე ეს ნატურალური ღვინის სამყარო, რომელიც მაშინ იკიდებდა ფეხს
და მე მახსოვს უკვე მე როდესაც გამოფენებში დავიწყე სიარული, აი მაგალითად საფრანგეთი, რომელიც ერთის იტალიაზე ხო ვისაუბრეთ, მაგრამ აი საფრანგეთი მაინც მინდა არ გინდა შემქმნელია, ასე ვთქვათ, აი ამ ყოლაფრის კულტურული მეღვინეობის მექაა. ნამდვილად აი რაც არ უნდა გამოფენა გამოვტოვა, ასე ვთქვათ, მინა მოუცრელობით საფრანგეთსა საავტოვებ, იმიტომ რატო? იმიტომ რომ აი საფრანგეთში რომ მივდივარ, შეიძლება ითქვას, რომ ერთი ჩასვლით იქ ყველა ჩამოდის. ყველა ჩემი იმპორტიორი სხვა ქვეყნიდან და 10-ვე ქვეყნიდან ჩამოდის და იქ ხვდები და სხვაგან მარტო ერთი იმპორტიორი სანახავად უნდა წავიდე, ხო, მესმე წერალი ვინმე წერს. თუმცა ყველა არის ასე ვთქვათ იქ. და მე მახსოვს პირველად, როდესაც ჩვენ 2013-ში ვიყავით, სულ ახლა ხანს ხო, თითქოს დიდი დრო არ არის ყოველ შემთხვევაში იმ საქმისთვის. ერთი პატარა გამოფენა იყო მაშინ ეს ლუარას ხეობაში, ქალაქი ანჟია, ნატურალური ფომის, ხო? და ბოლო გამოფენაზე რო ვიყავით, ბოლო წელს 2019-ში ქალაქში ადგილი არ იყო არც სასტუმროში, ვერსად ვერ რესტორანში ვერ დაჯავშნიდი ადგილს. ანუ ძალიან სწრაფად იზრდება ბოთხო. 3-4 დღის განმავლობაში 5-6 გამოფენა ერთდროულად მიდიოდა ნატურალურ ღვინის. და ეს ეთყობა ყველაფერს, ლევან. ყველაფერს ეთყობა, ეთყობა რესტორნებს, აი ტოპ საუკეთესო 50 რესტორანი რო ავიღოთ, რომელიც ყოველწლიურად ცხადდება, ხო, მათ მენიუში აუცილებლად გაჩნდა ეს სეგმენტი. ხო? და მაშინ, როდესაც საუბარია ხშირ შემთხვევაში და კრიტიკა კარგია ყოველთვის, ხო, გაფხიზლებს ადამიანს და საქართველოს ხშირად აკრიტიკებენ პატარა მარდებს ხარისხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ყველა ღვინო ვერ იქნება კარგი და მაგრამ აი ეს საშუალება და განსაკუთრებით ის ლიბერალური საკანონმდებლო აზრი, რომელიც საქართველოს აქვს მეღვინებასთან დაკავშირებით, რომ ყველას და ბევრს შეუძლია, ანუ ღია არის ბაზარი, თავისუფალია, ვისაც შეუძლია დაიწყოს ეს წარმოება, გაძლევს იმის საშუალებას, რომ ბევრი იყოს და ამ ბევრში იყოს ჯანსაღი კონკურენცია. ნამდვილად. და ამ ჯანსაღი კონკურენცია, თუ კი ადრე უკვე აი როდესაც პოპულარული ხდებოდა უკვე ქართული ღვინო, საკმარისი იყო, რომ ღვინობოთში ჩამოგეს სხვა პატარა მარანი ყოფილიყავი რაღაც ნატურალური მეთოდით ბუნებრივად დაგეყენებინა ღვინო და შენ აუცილებლად ექსპორტზე გაყიდიდი. როგორ ჩვენ დაიწყე პირველი, როდესაც იყავი, ხო, მოდი ესე რო ვთქვა. ეხლა უკვე მთლად ესეც აღარა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაჩნდა უკვე და უკვე ხარისხზე დაიწყეს ზრუნვა, ხო, იმიტომ რომ არჩევის საშუალება არის უკვე, უკვე თვითონაც სწავლობს, უკვე მეტი უნდა რომ ისწავლოს თავის ვენახის, რომელ ადგილას გააშენოს, რომელი ჯიში, დავიწყებული ჯიშები, აი ეს მრავალფეროვნება ჩვენ რაც ვიძახით, ხო, გეხსენება, რომ რამოდენიმე 10-15 წლის წინ მაღაზიაში სულ 3-4 ჯიში იყო, მეც ღვინოს ვერ გასინჯავდი. ნამდვილად. ხო, ეხლა როცა რამხელა არჩევანია. პატარა მარნებმა რატო შექმნეს ეს? არ მარტო იმიტომ, რომ გულდიდ მარნებს არ გულში არ შეესწრო, უფრო მოქნილები არიან. ხო, ანუ თავი საკარმიდამო მიწაზე ნაკვეთზე შეუძლია, ასე ვთქვით, რამოდენიმე ექსპერიმენტის სახით გაის ჯიში, რომელიც მივიწყებს და დიდი საწარმოსთვის დიდი რესურსია საჭირო, სხვანაირი დაგეგმარება, დიდი ფართობია, მუშახელია და ნახარჯია და ასე შემდეგ, ხო? და აქედან გამომდინარე, აი ეს სეგმენტი არ ნატურალური ბუნებრივი ღვინის სეგმენტი, რომელიც სოფლიო ბაზარზე ძალიან პოპულარული ხდება დღითი დღე, ძალიან კარგად მოეგდო ეს მოერგო ტრადიციული ჩვენი მეთოდი, რატომ? იმიტომ რომ რა არის ბუნებრივი მეღვინეობა, რა არის ნათმოდი მასის, რომ ნუ ეხლა ზოგადად ეს ფილოსოფია მე თვითონ ადამიანის ვინც ამას აკეთებს და ამის სტანდარტი მაგიტომაც არ არსებობს და მაგიტომაც არის საინტერესო თითოეული ბუნებრივი მეღვინეობა, რომ ყველას თავის ფილოსოფი სხვადასხვანაირად ხედავს და სწამს, ესე ვთქვით, ეს ნატურალური მეღვინეობა, მაგრამ ძალიან საინტერესო ჯაზია რა ფაქტიურად. მოდი ესე დავარ. ანუ ღვინის ჯაზზე თუ ვილაპარაკებ საქართველოში, ღვინო და ჯაზტუში, ანუ ცირე მარნები ყოფილა ქართული მეღვინეობის ჯაზი. ესე გამო, ესე იგი შენ ჯაზმენი ყოფილხარ, ესე იგი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ცირე მარნების თვალსაზრისით. აი იქაც კი მაგალითად უცხოელ გამოფენას თუ მე ქართველი შემოახომე ან ჩემი ძველი იქაური ნაცნობი ვინმე რომ მეკითხებიან ვის რომელი ღვინო გასინჯო ნატურალურ ბუნებრივ ღვინის გამოფენაზე. არასდროს ჩვენ არ უშვებთ მაგალითად, რომ აი მაგალითად იქ აი შარდონე იქნება და ის გასჭი არ ადამიანთან უშვებთ, ხო? იმიტომ რომ აი ვიცით ის როგორ რა ფილოსოფია აქვს, ხო? აი რა არის მისთვის ბუნებრივი მეღვინეობა. აი ჩორო ბრენდზე და ბრენდინგზე საუბრობ, სულ მაგას ვიძახით, რომ ის ბრენდი რაც არ უნდა დიდი იყოს, არ უნდა როგორც ადამიანი მას უნდა შეეძლოს ღირებულებებზე საუბარი, ფილოსოფიაზე საუბარი და აი ხლა რასაც ყვები შენ ძალიან საინტერესოა და აი გისმენთ. აი ხლა რაც შენ თქვი რომ ჩვენ ღვინოზე კი არ უშვებთ, არამედ ადამიანთან უშვებთ სალაპარაკოს. ანუ ამითი მოდი ესე ვთქვათ არვაპირისპირებთ ყველაფერს თავისი ადგილი აქვს და ავსებს, რა თქმა უნდა, მაგრამ აი დიდი საწარმოში და პატარა მარანში მოდი ფილოსოფიური განსხვავება ეს არის, როგორც მივხვდი, ხო, რომ იქ გასაგებია, რომ
რომ დიდი საწარმოა თავის შესაძლებლობებით, თავისი ბრავალფეროვნებით, ასე შემდეგ მეღვინის ხელოვნებით, მევენახის და ასე შემდეგ, მაგრამ იქ მიდიხარ რაღაცა დიდ კომპანიაში, ასე თქვა, საზლასალაპარაკოდ. აი აქ კიდე პირდაპირ იაგოსთან მოდიხარ, მოდი ესე რო თქვა, ან არ ვიცი, სხვებთან, ნებისმიერთან, ჩვენ მეგობრებთან, რომლებიც ბევრი ყავს, ხო? აი ეს შეიძლება ასე თქვა, ჩვენ თქვა, ვინმე არ დაგვიჯეროს, მაგრამ ძალიან კარგი ცხოვრებისეული მაგალითი მაქვს მე ამის. მაგალითად, როდესაც ღვინის ტურიზმზე დავიწყეთ მუშაობა, ესაც საკმაოდ დიდი ხნის წინ დავიწყეთ და მაშინ ჯერ ჩვენც თვითონაც ბევრი რამე არ ვიცოდით ამ ღვინის ტურიზმის კულტურის შესახებ და ბოლოს უკვე პანდემიამდე იმდენად გაიზარდა სტუმრების რაოდენობა, რომ ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად აღარ შეგვეძლო ამდენი სტუმრების მიღება, ძალიან დამღლელი გახდა ეს ყველაფერი და ბევრმა ჩემმა მეგობარმა მირჩია, რომ შენ რატომ ხარ, ანუ შენ ყოველას რატო ხდები, ხო შეგიძლია შენ თანამშრომელი აიყვანო იმისათვის, რომ დახვდეს, მოუყვეს და ანუ რეალურად ისინი მაგიტო მოდიოდნენ, რომ ანუ ღვინოს ყველგან გასინჯავენ, ხო? შეიძლება ჩემზე ბევრად კარგი ღვინოს სხვაგან გასინჯონ, მაგრამ მას აინტერესებს ადამიანი, რომელიც ამას აკეთებს, რომ მას დაელაპარაკონ, ანუ რა ფილოსოფია აქვს, ხო? ანუ რატო აკეთებს, ან როგორ აკეთებს, რა არის მის ყოველდღიური ცხოვრება, რა არის მისთვის ღვინო და ასე შემდეგ და ესე არის პრინციპში პატარა ყველაფერი ეგეთია. რა, აი პატარა კაფეც კი თვის მეპატრონე თვითონ მუშაობს, ხო? აი ეს მეპატრონესთან ასოცირდება და ის ამუშავებს. მაშინ ერთი ესეთი აზრი დამებადა, ანუ მცირე მარნები ტურიზმის თვალსაზრისით რო თქვათ, ერთი წამით რომ მეორე მხრიდან შევხედოთ საკითხს, ყოფილა იმ ადამიანებისთვის, ვინ ჩამოდიან სტუმრად ჩვენთან, ყველაზე, მოდი ესე ვთქვათ, ხელშესახები გულისხმობ იმ თვალსაზრისით, შეიგრძნოს საქართველო, აი შენთან რო მოვა სტუმრად და მეც მომიყვანია შენთან სტუმრები და აი მართლა აღფრთოვანებულები არიან, ზუსტად ახლა დავფიქრდი, ზუსტად იმით რომ შენთან აქვთ უშუალო კონტაქტი და შენ უყვები ის უბრალოდ სითხე არ არის ის ღვინო, შენ რა როგორ იფიქრე, მთელი წელი როგორ ზრუნავდი, რას ფიქრობდი, რა ჩააქსოვე, აი ეს არის ყველაზე ახლოს შეძლეს მათ აი ამ დროს ქვეყნის დანახვა და შენ რო საუბრობდით გადაცემის სათავზე მისია რა არის ქვეყნისთვისო, ესე იგი ყველაზე მეტად ხელშესახები, ერთ-ერთი ყველაზე ხელშესახები რა ყოფილა ცირე მარნები ამ თვალსაზრისით. კი, აი მე მაგალითად იგივე საშუალო და დიდ მარნებზე შეიძლება ეს ითქვას, იმიტომ რომ უბრალოდ დიდ მარნებისთვის შეუძლებელია ასე ვთქვათ ეს შემთხვევაში, იმიტომ რომ ნაკლებად მოქნილი მაგიტო არიან. მე ერთხელ ჩემ ბავშვები გადავწყვეტე, ოჯახით წასულიყავი კახეთში, რომ სხვა მარნებიც ენახათ. ხო, ხოდები? და სპეციალურად არ დამირეკიო, ხო იცი, რაღაცა არ შევაწუხოთ, ასე თქვა, რომ შეიძლება დავჯავშნეთ ტურისტის სახელით, რომ ასე თქვა, კახეთი რამოდენიმე მარანი ენახათ, რომ რაღაცა განსხვავება, რომ თა არ იყვნენ ასე თქვა რაღაც ერთფასეულობაზე ესენი. და ყველგან დავხვდა თანამშრომელი. ხო. ხო და არა, ცუდი კი არ იყო, კარგი იყო, მაგრამ მე ხო ვიცი ის, რომ დამხედრო და ამ ჩემ ბავშვებისთვის რამდენად სხვა წარმოდგენა იქნებოდა ახლა. იმიტომ რომ ჩემ შვილებს, რომლებიც მარანში არიან გაზრდილები, ასე ვთქვათ, მარტო იმაზე საუბარია, ასე ვთქვათ, აი ოქროს მედალი აქვს ამას მოღებული და რაღაც საინტერესოა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რაღაც ის ხასიათი აკლია, რომელიც გაცილებით მეტად უნდა დაამახსოვრდეს, რომელიც მეტად უფრო საინტერესოა, ვიდრე აი განსხვავებულია შენი ოჯახისგან, ხო, შენი რეგიონისგან ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ხო? ჩვენ ხო გვაქვს ხიბლი რაღაცა რეგიონის ადმი, ხო? ხასიათები, ხასიათები, ხო, იგივე რა კულინარია გინდა იყოს, ან ბუნება იყოს, ასე თქო, ღვინო იყოს, ხო? და რაც აქვს საქართველოს მიუხედავად თავისი ტერიტორიის, პატარა ტერიტორიის, ამ მრავალფეროვნება ნამდვილად აი დიდი საგანძური გვაქვს ყველაფერში რა. და ღვინოშიც მათ შორის, ხო? და ეს არის, რომელიც უნდა კიდევ უფრო მეტად განვავითაროთ, იმიტომ რომ ადრე მაგალითად რამოდენიმე წლის წინ ახლა გურიაში რო ესეთ საინტერესო ჯიშები შეიძლება და ყოფილიყო, ხო? მეც არ ვიცოდი, უნდა აღიარო, ხო? კი ბატონო. მაგრამ აი დიდი პოტენციალი დგას ამაში, იმიტომ რომ შეიძლება ეს არ იყოს ასე ვთქვათ მილიონობით, რამოდენიმე ათეულობით მილიონი ბოთლი, მაგრამ მოდი ჩავთვალოთ, რომ არც ეს დიდი ქვეყანა ვართ, რომ აკხელა ტერიტორიაზე გაშენდეს იმ გურიაში, ახლა სადიშოა აკხელა ტერიტორიას, ხო? ხო, ფართობები არ არის. მილიონი ჰექტარია ესპანეთში ფართობები და ჩვენ ეგ უფუნება არ აგვაქვს. არ აგვაქვს, ხო? სამაგიეროთ ეს არის გაცილებით სხვა საფასო საბაზრო საფასო სეგმენტშიც იყიდება, ხო? როდესაც
იმ საშუალო ფასზეც, რომელიც საშუალო ფასიც არის მიღებული, ასე ვთქვათ, ქართული ღვინის ექსპორტის დაახლოებით მინიმუმ 4ჯერ მაინც ძვირად იყიდება. აი ეს მინდოდა ახლა თუ შეიძლება ბოდიში ერთწავს აქცენტს გავაკეთებ და მე შენი მოსაზრება გითხარი, ამ ძალიან საინტერესო ფენომენია, რომ მცირე მარნების საშუალო საექსპორტო ფასი და ქვეყნის ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ექსპორტი, ხო, განსაკუთრებით არამხოლოდ ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში, სადაც ცნობადობა ზოგადად ქართული ღვინის მაღალი იყო, არამედ მცირე მარნები გამოირჩევიან ორი ძალიან საინტერესო მახასიათებლებით. ერთი, პირველი და ან დამეთანხმე, ან მითხარი შენი მოსაზრება, თუ მევწდები, რომ მცირე მარნების ექსპორტის უმეტესობა გაცილებით მეტია ევროპულ ქვეყნებში, ესე დავარქვათ, ვიდრე ყოფილ საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, ისტორიულ ბაზარზე დიდ წარმოებებთან შედარებით. ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ თქვენ გარკვეულწილად ელჩების ფუნქცია გაკისრიათ, ჰოლანდია იქნება, ნორვეგია იქნება, შვედეთი, კი დიდი წარმოებლების ღვინოები შედის, მაგრამ პროცენტულად რო ავიღოთ ლიანი ექსპორტი, რო შევადაროთ დიდი ბაზრი ქარხნები, საწარმოები, ქარხანა არ მიყვარს ღვინოსთან მიმართებაში, მაგრამ დიდი ასე ვთქვათ კომპანიები და მცირე მარნებში უფრო მეტი ექსპორტი არის, მოკლედ ეს ერთი. და მეორე, საშუალო საექსპორტო ფასი მცირე მარნების ღვინოების არის გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე, და ეს არის ძალიან ძალიან დასაფიქრებელი ეკონომიკური ფაქტორიც და ძალიან მნიშვნელოვანი. და აი რა ვიცი, შენ მითხარი ესეა თუ არა და როგორ უყურებ ამ საკითხს და შენთან როგორ არის ეს თემა? კი, ასეა. მე როდესაც ვახსენე რამდენჯერმე ეს თვითონ ასე ვთქვათ, ეს ცალკე არ ვიცი რა დავარქვა, რომელ უფრო სწორი ტერმინი იქნება, ცალკე სეგმენტია ამ საერთაშორისო ღვინის ბაზარზე ეს ბუნებრივი ღვინო ზოგადად, არა მარტო ქართული. კი, ხო, და ფასი რის მიხედვით დგინდება, ხო, მოწოდება მოთხოვნილების შესაბამისად. როდესაც საუბარია ხოლმე ხანდახან, რომ აი ეს პატარა მარნები შეიძლება უკეთეს ხარისხის ღვინოს იმსახურებდნენ, ანუ რა იგულისხმება ამ უკეთეს ხარისხში ისეთი ღვინო, მათ რომ ისეთივე ღვინო დააყენონ როგორც მაგალითად დიდ საწარმოებში, ამ საბაზრო ადგილას არავინ აღარ შეუშვებს. ანუ მე უნდა ან იმევე ფასში ჩაძინონ როგორც დიდ საწარმოებში. ის ხასიათი არის, იმის საინტერესოა. ზუსტად, აი მოთხოვნილება არის ამაზე, ანუ პატარა მარნებს ბისი დიდი დამსახურება რომ ამდენი გაჩდა, მაგრამ რო არ ყოფილიყო ესეთი მოთხოვნილება, არ გაჩდებოდა. ვერ გაჩდებოდა, ანუ შეინარჩუნებდა თავს. აქ მარტო კი, ასე ვთქვათ, მე ახლობთ 10 წლის განმავლობაში მუშაობდით და შემოსავალი ფაქტობრივად მოგება, რასაც ერქვა აქედან, არაფერი ქონდა, პირიქით იკიდებდით, მაგრამ გასაგებია სიყვარული, რაღაც ამ საქმისადმი სხვა რაფერ შეგიძლია და რაღაც, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ, ესე მასიურად ამ რაოდენობის მარნები ვერ გაჩდებოდა, რო არ ყოფილიყო მოთხოვნილება. და გარდა ამისა, აი წეღან ემოციური ფაქტორი ვახსენეთ, არსად თითქმის ესეთი ღვინო განსაკუთრებით, აი პოსტსაც სივრცეს ფაქტურად არსად არ უყიდით, არსად თითქმის მაღაზიაში არ იყიდებ. ანუ იქ სადაც ადამიანი არ არის, ხო? იყიდება ღვინის ბარებში, რესტორნებში, სადაც სასწრაფოდ არის ადამიანი, რომელიც გიხსნის ეს რა ღვინოა, რატომ უნდა იყიდება, ხო? რაღაცა ისტორიაა. და ახლა წარმოიდგინე, კარგ რესტორანში ჩნობა, მარტო იმიტომ კი არა, რომ საინტერესო რო კარგ საჭმელს ჭამს, ყველაფერს თავისი ისტორია აქვს. რატო გისხავს ამ ღვინოს და ვიღაც ასე თქვა კოპენჰაგენში რო გიყვება, რაღაც მიწაში ჩადებულ ფიქიჭიდან რატო იღებს? რის კარტონში, სადაც ჩვენ ღვინო შეგაქვს, როგორც მე ვიცი, ლონდონში, აი ესე მეგობრებო, მოკლედ იქ რომიდის სომელიან ოფიციანტი მენიუში, სადაც იაგო ზღვინო არის შეტანილი, მე რო ეს პირველად მე შემთხვევით საქმიან შეხვედრაზე ვიყავი და იქ მენიუში მოგვიტანეს, მოკლედ იყო შენი ღვინო და ნუ აი რა ვიცი, ჩემ ბედნიერებას სხვა არ ქონა საზღვარი, იმიტომ რომ იქაურ ინგლისელ კაცთან ერთად ვიყავი, საქმეზე საუბრობდი და უცებ შენი ღვინო. და აი სწორედ იქ მოვიდა ეს ადამიანი და გვიყვებოდა და მე მიყვებოდა რომ აიქო ჩარდახში იაგო და მოკლედ შენ ოჯახზე ყვებოდა რომ აი ეს შრომობენ და თავის აკარმენ და რაკვეს, მოკლედ ეს არის ალბათ ის ემოცია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. და ეხლა სამ რეკლამაზე გავალთ, შენ ერთი ძალიან ისეთი ფრაზა ახსენე, რომელიც ძალიან ესე დადებითად ესე მივიღე და რაღაც უცნაურად გაიჟღერა, რომ შენ ახლა საუბრიზოს უცებ ახსენე, რომ აი ჩემი შვილები რომ მარანში გაიზარდნენო. ძალიან შენ დაუნებურად ძალიან საინტერესო ფრაზა თქვი და აი თუ შეიძლება სარეკლამო პაუზის შემდეგ ერთი გვესაუბრე შენ შვილებს, რომელიც მარანში გაიზარდნენ, ხო? რას ელაპარაკები და ღვინის აი ეს სიყვარული თუ ამ საქმის სიყვარულთან მიმართებაში, აი
აი რა ხდება, რა არის ის ჯადოქრობა, მოდი ესე რომ დავარქვათ, რაც რის გამოც ის იმაზე კი არ ფიქრობ შენ გასაგებია რომ კომერცია და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ხა ადრე თუ გვიან ღმერთმა ბარაკა მოგცეს და ბევრი უნდა იყოს მოგება მათ შორის შენთვისაც ქვეყნისთვისაც და ყველა შენი პარტნიორებისთვისაც მაგრამ პირველ რიგში აი ძალიან საინტერესო ფრაზა თქვი და აი ეს მინდა თუ შეიძლება ამაზეც ვისაუბრეთ იმიტომ რომ ალბათ ეს მცირე მარნებს განსაკუთრებით ეხება ალბათ ეს თემა და ამაზეც ვისაუბრეთ იგი შენ თქვი ხა ესეთი ფრაზა ძალიან საინტერესო ჩემი შვილები მარანში გაიზარდა რაღაც ყვებოდი ხო ამბობა ჩემი შვილები მარანში გაიზარდნენო და ეხლა იმდენად საინტერესო ფრაზაა რომ არ შეიძლება რო არ ჩაგეკითხო თუ როგორ ეძახია რომ აა რა ხდება რა ეს რა არის ეს რა სითბოდა რა ენერგეტიკა ტრიალებს ის რომ აი შენი შვილები მარანში გაიზარდნენ აი ესე ბუნებრივად რომ ამბობ აი ამაზეც მოგვიყევი თუ შეიძლება რომ აი ეს ოჯახური მეურნეობის თემა როგორია ну ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ თუ ოჯახურ საქმეზე ვსაუბრობთ ამ ოჯახურ საქმეს გაგრძელება ასე თქვა აუცილებლად ჭირდება და ჩვენი მიზანი პრინციპში ის არის რომ იმათმა ჩვენზე მეტი უნდა გააკეთონ ჩვენზე მეტი წარმატებას უნდა მიაღწიონ აი მაგას ვოცნებოთ ასე თქვა ჩვენი ოჯახი ხო ანუ ჩვენმა მომავალმა თაობამ ეხლა როდესაც აი იგივე მაგალითად განსაკუთრებით აი მამა ჩემის დამოკიდებულება როდესაც სტუმრებმა ტურისტებმა დაიწყეს ჩვენთან სიარული თავიდან ძალიან უყურდა მეკითხებოდა ბიჭო რატო არიან ესეთი გაუცებულები ყველაფერზე ანუ ჩვენზე ყველაფერზე რა იგივე საჭმელიზე ხო ანუ იქ რა საჭმელი არა აქვთ ხო როგორ არა აქვთ მაგრამ აი ასე თქვა რაღაცა განსხვავებულობა ამ კულტურასთან მის კულტურასთან განსხვავებული უკვე ძალიან ახარებდა და ჩვენ შემთხვევაში როგორ არის რომ ბავშვებს თუ არა აქვთ აი ნახე რამდენჯერ გაგვიგია რომ აი papa chemi ese aketebda bebia chemi ese aketebda rogor miqvarda agarani agaravin agaritsan tu ara aqs mas migsiereba qolo shemtkhovashi me ese uqureb im patarebi ro iqon ekhra ras mekhmareboden ik arafirs kho magran nishnelovani iqo chemtvis ik qopili iqnen ro tundats etamashat am ragatsit gartuli iqnen kho momkhmareboden rogor tamash tamashit rom a es migsiereba darchenodat me ro es migsiereba ar mekhonoda magalitat არ მექნებოდა არ ზღვინო და არ მექნებოდა მაგალითად რაც ლუდი მე რო დავიწყეთ ასე ხო ეს ძალიან საინტერესოა ხო იმიტომ რომ აი მხოლოდ აი მეხსიერების აი მეხსიერებამ რომელიც თან მივიწყებული იყო და დღეს საინტერესო გახდა ბაზრისთვის ხო განაპირობა ეს ყველაფერი და მე როგორ არის ეს ჩვენთვის ჩვენი მომავალთაობისთვის სადაც ყოველ დღვინოს ხედავენ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ის ну ახლა განსაკუთრებული აი ჩოვლებული ყოფითი ცხოვრების წესი ცხო იყოს და ხანდახან ახალგაზრდებისთვის მომაბეზრებელი შეიძლება გახდეს და უნდოდეს რაღაცა ახალი სწავლა მაგალითად სხვაგან საზღვარგარეთ წავიდეს მაგრამ ჩვენთან როგორ არის ბოლოს აუცილებლად ბრუნდებიან აი ესეა სოფელიც თუ დავაკვირდები ხო რომ განსაკუთრებით აი ასაკში ყველა ბრუნდება რომ რაღაცა ასე თქვა თაფასებს რომ იქ უფრო კარგად გძნობს თავს და მაშინ როდესაც ამას შემოსავალიც ექნება ხო ეს უკვე გარანტირებულად დიდად გარანტირებულია რომ ეს საქმე არ დაიკარგება და გაგრძელდება. აი ეს ფაქტორი იყო ჩემთვის და ეხლაც რომ არ ვაძალებ რომ ეს ასე ვთქვათ ყელში არა მოუვიდეთ ეს ყოველდღიური ცხოვრება. მინდა რომ თავენ ცხოვრებითაც იცხოვნოს სტუდენტები არიან უკვე ეხლა, მაგრამ ეხლა უკვე მეხმარებიან, ხო? შუალოდ შრომაში მეუბნები. კი და ეს არის ჩემი მიდგომა ეხლა არ აუცილებელი არ არის ეს ზუსტი იყოს და სწორი იყოს, მაგრამ ნიშნულოვანია, იმიტომ რომ დღემდელ თაობას ეხლა მე მაგალითად აი რო არ ყოფილიყო მაგალითად ეხლა ქვევრი მაგალითად ხო როგორი პოპულარული გახდა მე მახსოვს პირველი ქვევრი რო ვიყიდე სულ სამი ხელოსანი იყო და სულ ყველა იმას ტიროდა რომ მოხუცებულები ვართ არავის მომავალთაობას ეს აღარ უნდა და იკარგებოდა ეს და როგორც კი პოპულარული გახდა ეხლა მთელმა სოფლებმა დაიწყეს ასე ვთქვათ ამას ძალიან საინტერესოა რომ ჩვენი მართლა განსხვავებულობა და უპირატესობა ამ განსხვავებულობის საფუძველზე არის ჯიშობრივი მრავალფეროვნება ენდემური ჯიშები ან ქართული ის რა 525 თუ 35 რაღაც სხვადასხვა ციფრები სახელდება მთლიანად დაახლოებით 1500 მსოფლიოში ცნობილი ჯიშისგან 1/3 ფაქტიურად ამპილოგრაფიულად არის ქართული ენდემური ანუ აბორიგენული ჯიში მერე მეორე ის რო ქვევრი რაც მნიშვნელოვანი ხა შეიძლება ყვებოდი ხა ჩემი ბავშვობა გამახსოვდა მე ბავშვობაში ეხა მახსოვს საწნახელში როგორ ვიდექი როგორ წურავდი და აი შეგრძნებები დღემდე მომყვება და ნამდვილად ეს არის ის რაც მე გაფიქრებს ალბათ
თქვათ, რაღაც გარკვეულ ასაკში მერე და ეს ბმა გაგდა, ყველაზე მთავარი რაც არის, რომ ქვევრი არის ცოცხალი ტრადიცია, ანუ უწყვეტი ტრადიცია, ხო, ის 8000 წელი წლიდან წლამდე, შემოდგომიდან შემოდგომამდე ქართველი ადამიანი იმ საწნახელში იდგა და იმ ქვევრს წურავდა ყურძენს და იმ ქვევრში ღვინო ოწანწკარებდა, უბრალოდ წვენი და რომელიც მერე ეს ტრადიცია მოხსნის ამ ქვევრის, აი ეს უწყვეტობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი თუ შეიძლება შე რო გითხრა ამ საოჯახოზე საუბრობდი, შენ ახსენე რომ ლუდის წარმოებაც დაიწყე არც თუ ისე დიდი ხნის წინ, ხო, ანუ ღვინოსთან ერთად გაქვს ლუდი, ცქრიალა, ხო, ბოთში დადუღებით, მეორადი დუღილით, მეორადი დუღილით, აი თუ შეიძლება ორი სიტყვით რო გითხრა, მე ესე დავინახე ეს კონცეფცია, რომ აი შენი ხელით რასაც ეხები და შენი ოჯახი რასაც წვდება, არც იმაზე მეტ ვენახებს მისდევ რო რაღაცა მერე შენ ვერ მიაქციო პირადად ან შენ სგულისხმობა ოჯახს, ოჯახთან ერთად, ხო, შენ შვილებთან ერთად, მეუღლესთან ერთად და აი ეს თუ შეიძლება რომ ამაზე გითხრა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ კონცეფციებზე ვსაუბრობთ, ცირე მარანი არ არის უბრალოდ გართობა. მოდი ესე ვთქვა რა, იმიტომ რომ ბევრს ესე წარმოუდგენია. კაი, ჯანდაბას გართობი დაიწყოს, მე რე შეიტყვებს ხო ჩვენში რო ვთქვა, მაგრამ აი ეს რაღაცნაირად ეს რომ მოგვიყვე აი მცირემარნების კონცეფციებზე, როდესაც საუბრობთ, ეს ფაქტორი ალბათ მნიშვნელოვანია. და აი გავაგრძელებდი, როცა საუბარია ასე ვთქვა ეს უწყვეტ ტრადიციაზე, ქვევრში ღვინის დაყენების, ხო, რატო იყო ზუსტად აი ეს ოჯახი და ბავშვებიც რომ მონაწილეობდნენ და მათ ჰქონდათ ასე ვთქვათ ეს შეხება, ემოციური შეხება, იმიტომ ახლა ვინ აძალებს ახლა რაიონში რომ აუცილებლად ღვინო გააკეთე, იმიტომ რომ მამაშენი აკეთე და არა ეს და ბუნებრივად მოდის, ხო, იმიტომ რომ ესე ახსოს, არც არავინ კითხულობს აი რატო აკეთებ, ხო, რა ვქვია, ღვინო უნდა ქონდეს ყველას, ხო, ღვინო თუ არა გაქვს, ესეთ მომენტია, ხო, და ეს მნიშვნელოვანია ასე ვთქვათ ეს ოჯახური ფაქტორი. გარდა ამისა ეს ლუდის თემაც არ იყო ჩვენთვის მხოლოდ ბიზნეს თვალსაზრისით საინტერესო, უბრალოდ იყო რაღაცა გვინო და აი ძველი ტრადიციული ტექნოლოგიის შემოტანა ბაზარზე, რომელიც დავიწყებული იყო, ხო, იმიტომ რომ ბებია ჩემი წელიწადში ერთხელ მხოლოდ საღდგომოდ ხარშავდა ამ ლუდს, ხო, და ჩვენ რახან ასე ვთქვათ ეს ბუნებრივი ფილოსოფიით მივყვებით, ყველაფერი ბუნებრივი ჯობია ჩვენთვის, ხო? ესაც ყველაფერი ბუნებრივი იყო, სახში აკეთებდა ყველაფერს, ხო? ალაუსაც სახში ამზადებდა, ველურსვიას იყენებდა, საფუარს არ იყენებდა, ხო? და რაღაცა მინდოდა შემექნა ესეთი არტ ტრადიცია დაკარგულიყო და თან თვლიდი რომ ბიზნესისთვისაც საინტერესო იქნებოდა. ჩვენ ვერ გადავერთვებით დიდი რაოდენობით ლუდის წარმოებაზე, რომ მაინც მიმართულებათ ჩვენი თავი მიმართულება ღვინო, ამიტომ ჩვენ შიდა ბაზარზე ლუდს არ ყიდით, მხოლოდ საექსპორტოდ ისეთ ქვეყნებში, როგორც არის მაგალითად იაპონია, ამერიკის შეერთებული შტატები, ცირ რაოდენობით ყოველწლიურად, ასე ვთქვათ, მარტო მამათთვის, ასე ვთქვათ, რაღაც რაოდენობით, ალბათ მოვარ გარკვეული პერიოდი, როცა სახში ციკ ტურისტებისთვის ჩვენთვის ჩვენი ასე ვთქვათ მოდი გვექნება. ჩემო ზურფასო სვენელო, აი ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამე ვთქვათ, იაგოს მაგალითი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, აი ხლა სამწუხარო რეალობა გვაქვს, ხო, ანუ ომი არის, რუსეთი დაესხა თავს უკრაინას და ხედავთ რომ უდიდესი პრობლემები ექმნება, თავისთავად ხადია უკრაინას გამარჯვებას უსურვებთ და გამარჯვებულად გამოვიდეს უკრაინა და უკრაინელი ხალხი ამ ომიდან და იმავდროულად ჩვენ რო ვისაუბროთ ჩვენ თემებზე, მათ შორის, ხო, ანუ ეკონომიკასთან მიმართებაში, უდიდესი პრობლემა, ხო, ექსპორტის მიმართულებით, ქართული ღვინის დაახლოებით მე რაც ბოლო მონაცემი ვნახე, თითქმის 60%-მდე არის, ცოტა მეტიც არის რუსეთის ბაზარი. ამას თუ დავამატებთ კიდე უკრაინას, საკმაოდ ამ ჯამში დაახლოებით 70%-ი გამოდის ექსპორტის, ხო? ანუ ეს არის ამწუთას რეალობა რაც გვაქვს, მაგრამ აი ძალიან საინტერესოა ჩვენ რო საუბრობთ იმაზე, რომ დივერსიფიკაცია და ესეთ პოლიტიკურად არასანდო ქვეყანას არ ჩამოეკიდოს, როგორც ახმარობენ ამ ტერმინს ექსპორტი. აი სწორედ ცირე მარნების თემა, ეხლა შენ არც ერთხელ არ გიხსენებია, საუბრიზოს ბუნებრივად ჰოლანდიაზე საუბრობ, იაპონიაზე, ეგერ ინგლისები საუბრეთ და ასე შემდეგ. ანუ ეს ერთ-ერთი გზა არის, მე მგონი ალბათ ეკონომიკისთვისაც და როდესაც ჩვენ რაღაც გარკვეულ მისიაზე ვსაუბროთ, გარდა ტურისტისა, აქ ჩამოსული მათ შორის ჩვენ რო სურვილი გვაქვს რომ უფრო ისეთი ტურისტი ჩამოვიდეს, ვინც შეძლებით ან ეკონომიურად ან ინტერესით განსხვავდება მხოლოდ დაუშვათ უბრალოდ ერთხელ თბილისში ჩასასვლელიას, ასე ვთქვათ, მოტივაციით არ ჩამოდის. აი სწორედ შენი მარნის თემა არის ესეთი მაგალითი ქვეყნისთვის, რომ
exportze realurat chen gagaqs modisulad rusetchi sartkoba sartut arqidebis agi tsotskhali magaliti მეგობრო, როგორ შეიძლება აკეთო ქვეყანაში ბიზნესი ისე? Იმას თავისი ადგილი აქვს, კი ბატონო, არ ვიცი, უკრაინა, დიდი ბაზრები, ყაზახეთი და შემდეგ, მაგრამ აი, იაგოს მაგალითი არის ის მაგალითი, როდესაც ჩვენ თვალნათლივ ხედავთ, რომ ამ ხრივ რისკები არის მინიმუმამდე დაყვანილი. აა, გადაცემის დასასრულისკენ მივდივართ და თუ შეიძლება აი რაღაც შენი მოსაზრებით შემაჯამებელი გვითხარი, შენი აზრით რა ადგილი უკავია მცირე მარნებს, რა შეიძლება ადგილი დაიკავოს ქვეყნის ბრენდისთვის და მე უკვე შემდეგ დავიშვიდო. კი, აი და გავაგრძელებდი ასე თქვა რითიც და დაასრულე რომ ჯერ ესეთი ის რომ კი მართლა ჩვენ ყველაფერს ისეცას ვაკეთებთ, რასაც ჩვენ ხელით ვეხებით და ეს არის ჩვენ თავი პრინციპი, მაგიტომაც არის რომ ერთ-ერთი მცირე მარნაც ვშებით ჯერ და კი ბატონო, 20 წელი გავიდა, მაგრამ ჩვენ რომ მხოლოდ ბაზრის მოთხოვნას გამოვკიდებოთ, ეხლა საკმაოდ დიდი საწარმო გვექნებოდა, რაც ამაში არაფერი ცუდი არ არის, მაგრამ აი ჩვენი აღარ იქნება, მე უნდა ყოფილიყავი დირექტორი ან მენეჯერი, ანუ კი მე თვითონ აღარ შევქმნიდი, ხო? ესევია ჩემს აზრით იგივე აი რუსეთის ბაზართან მიმართებაში, როდესაც მე მაგალითად ამ ევროპულმა დასავლურმა ბაზარმა პირდაპირ ვიტყვი არ მომირდება ამისთვის ძალიან გამზარდა, იმდენი რამე ვისწავლე, ხო? იმიტომ რომ სხვა კულტურა, ღვინის კულტურა აბსოლუტურად, არა მარტო ღვინის, ხო? მაგრამ აი ღვინის ბიზნესის კულტურა ყველაფერი, აი მე რაც ვიცი ჩემი გამოცდილებით, ხო, მე სპეციალურ განათლება არა მაქვს არც მეღვინეობის ტექნოლოგიის და არც ბიზნეს ტექნოლოგიის, აი ვიცი ასე ვთქვათ მათთან ურთიერთობით. მე ამის არის ძალიან სტაბილური. მარტო ევროპის ბაზარი რო იყოს სტაბილური კი არა, 500 მილიონიანი ბაზარია. და ურთიერთობის კულტურა სხვა არის, ხო? და აი ეს მიზანი უნდა კონდეს, ანუ უფრო მარტივია, რა თქმა უნდა, რუსეთის ბაზარზე და პოსტსაციციში, ამიტომ რთულია რომ როდესაც ბიზნესი კეთება გინდა და ასე ვთქვათ რაღაც დივიდენდის მიღება გინდა, არაერთი რუსეთის ბაზარი. მაგრამ თუ შენ გადაწყვეტ, გადაწყვეტილად შენ მიზანი იქნება ის, რომ იყო უფრო სტაბილური, უფრო მეტად განვითარდი, ხარისხზე ორიენტირებული და ასე ვთქვათ, არ იყო მხოლოდ რაოდენობრივი თვალსაზრისით, არ წაგძლიოს, ხო? მე მგონი რომ ყველას გამო, ბევრს გამოსდის, ხო? ვისაც ესე უნდა ისწავლო შენგან, მაგალითი. მეგობრო, ძალიან დიდი მადლობა იაგო, ჩვენო ძვირფასობს ვენელებო. მადლობა თქვენ. ჩვენთან სტუმრად იყო იაგო ვითარიშვილი, იაგოს მარნის დამფუძნებელი და ადამიანი, რომელსაც მე არ მოვერიდები ამ სიტყვას, რომ აი თუკი ქვეყანაში ვიღაც ხომ უნდა იყოს, მე მახსოვს 90-იან წლებში და ჩემს ახალგაზრდობაში ზოგს ყველას ქურდობა უნდოდა, მერე ის უნდოდა, მერე ავი 1100 და არ დადგა ამ ქვეყანაში დრო, რომ განათლებული, წარმატებული შრომისმოყვარე ადამიანი გახდეს, მისაბაძი მაგალითი და მაშინ როდესაც ყავს ქვეყანაში ისეთი ადამიანები როგორიც იაგოა და მე მინდა რომ უბრალოდ ჩვენ ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ, ძალიან ძნელია ხოლმე, ხო? ქართულებს შეთანხმება რაღაცო ის არის, მაგრამ ერთ რაღაცას ჩვენ შევთანხმდით კი და ერთ რაღაცასაც ხოლო დავაყოლებ და ამი დავასრულებ ამ გადაცემას, რომ იაგო ვითარიშვილისნაირი ადამიანები როდესაც გახდებიან ამ ქვეყანაში მისაბაძი მომავალი თაობებისთვის, აი მაშინ იქნება ყველაფერი კარგად. დიდი მადლობა. ამით. ბრენდი საქართველო. ლევან კობერიძესთან ერთად.